მოგესალმებით, ეს გადაცემა ერატოა, მე კი მისი წამყვანი თამარ შენგელია ვარ. დღევანდელი გადაცემა ეძღვნება გენიალური მსახიობის კახი კავსაძის ხსოვნას. მისი სახით ქართულმა საზოგადოებამ დაკარგა ბუმბერაზი მსახიობი, როგორც მსახიობი, ასევე როგორც ადამიანი პიროვნება და დღეს სწორედ რეჟისორ რამაზ ბლუაშვილთან ერთად ვისაუბრეთ მის მოგონებებზე, თუ როგორი იყო კახი კავსაძე ცხოვრებაში და სანამ უშუალოდ ინტერვიუზე გადავალთ, მინდა რომ მის ბიოგრაფიაზე ვისაუბრო. კახი კავსაძე თბილისში 5 ივნის 1925 წელს დაიბადა. იგი იყო ქართული კინოსა და თეატრის მსახიობი, ასევე შოთა რუსთაველის სახელობის აკადემიური თეატრის წამყვანი მსახიობი, საქართველოს სახალხო არტისტი, კოტე მარჯანიშვილისა და შოთა რუსთაველის სახელმწიფო პრემიის ლაურეატი. თბილისში 1959 წელს დაამთავრა შოთა რუსთაველის სახელობის თეატრალური ინსტიტუტის სამსახიობო ფაკულტეტი და გახდა რუსთაველის სახელობის აკადემიური თეატრის მსახიობი. კინოში მისი დებიუტი 1950-იან წლებში შედგა. ქალაქ დუშანბეს საკავშირო კინოფესტივალის პრემიის ლაურეატის გახდა. ამასთანავე აღსანიშნავია მისი თეატრალური როლები: ადამი ღვთაებრივი კომედიიდან, თავადი კოცია გუშინდელნი, დევდარიანი საბრალდებო დასკვნიდან, ილიკო მე ბებია ილიკო და ილარიონიდან და ასევე სხვა მრავალი როლი აქვს შესრულებული. 2020 წლის 28 ნოემბერს COVID-19 დაუდასწურდა. იგი პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში სუნთქვის მწვავე უკუმარესობით დააწვინეს და მართვით სუნთქვაზე გადაიყვანეს. მისი მდგომარეობა დეკემბერში გაუმჯობესდა და მას საავადმყოფო გამოჯანმრთელებულმა დადოვა. თუმცა თებერვალში კავსაძე კვლავ დააწვინეს კლინიკაში. პირველი საუნივერსიტეტო კლინიკის დირექტორი ლევან რატიანი აცხადებდა, რომ კავსაძემ კორონავირუსი წარმატებით დაამარცხა და მისი შეფასებით მდგომარეობა ქრონიკულ პათოლოგიას უკავშირდებოდა. მთელი ქვეყნის სამწუხაროდ იგი 27 აპრილს პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში გარდაიცვალა. მოგესალმებით ბატონო რამაზ, მადლობა ზგიხთით, რომ დღეს ჩვენთან ერთად იმყოფებით და ჩაგვერთით გადაცემაში. მინდა პირველ რიგში ვისაუბროთ ახლოდამოკიდებულება ჰქონდათ კახი კავსაძესთან. როგორი პიროვნება იყო, ახლოდან იცნობდით, უფრო ახლო შეხება ჰქონდათ მასთან, როგორ დაახასიათებდით მას, როგორც მსახიობს და როგორც პიროვნებას? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მინდა აი ამ ახალ წარმატებაში წარმატებები გისურვოთ. მადლობა. კახი, იცით, ძალიან რთულია წარსულში ილაპარაკო ადამიანზე, რომელიც ვინც ვიცნობდით, ყველა დამეთანხმება, ვინც იცნობდა მას, რომ კახი ყველას ასწავლიდა ადამიანობას. თან ისე ასწავლიდა, ისე კი არ გასწავლიდა, მოდი ახლა შენ ადამიანო, არა. მასთან ურთიერთობა, მასთან სუფრასთან ჯდომა, მასთან ერთად სადმე წასვლა, გადაღებაზე უბრალოდ გასეირნება, ყოველთვის იყო სამაგალითო. ანუ აი სულ ამბობდი ხოლმე, რომ აი ისეთ რამეს გეტყოდა, ისეთ რამეს გირჩევდა, რომ ვახა ეხლა რატო არ ამაკი, ხა ესო ჩავიწერო. ეს იყო ადამიანი, რომელიც სხვისი სიკეთით ცხოვრობდა. კახის უყვარდა ყველა და ყველაფერი, კახის უხაროდა ყველას წარმატება. არ სულ ამბობდა ხოლმე, რომ ადამიანის არ უნდა შეხშურდესო. ყველაზე დიდი მისთვის იყო საშინელება, ვინმეს შურდა, ეს არ უყვარდა მას. და რაც ყველაზე მთავარია, იშვიათად უყვარდა ჩვენი ქვეყანა, საქართველო. აი მე რამდენიმე დღის წინ დავდეკიდეთ პატარა ვიდეო, რომელიც 2006 წელში მე ბატონი კახი დავპატიჟე ფლორიდაში, ცხოვრობდი მაშინ და ვაშინგტონიდან დავპატიჟე და იქ აი ამ ვიდეოში ზუსტად ამაზე საუბრობს, რომ ყველასი უნდა იყოს საქართველო და ყველა ერთნაირად როგორ ჩვენ საკუთარს უნდა მოუაროთ ჩვენ ქვეყანას და სხვაჭერ სიმბოლურიც არის ახლა აი ამ საოცარ გარემოში ვარ, სადაც მთელი საქართველოს ისტორია ჩვენს გარშემო და კახი ყოველთვის ამბობდა ხოლმე, რომ მარტო სადღე გრძელოში არ უნდა გიყვარდეს საქართველო. და აი ზუსტად თუ გვინდა, რომ კახი კავსაძეს და მისნაირ აი მართლა ბუმბერას ქართველების ხსოვნას პატივი ვცეთ, ყველაზე კარგი ის კი არ იქნება მისი ფოტოები პოსტოთან, ვიდეო, არა, მის დანატოვარ საქართველოს მოუაროთ. ისე როგორც კახის გაეხარდებოდა, ისე როგორც ანზორ ერქომაიშვილს გაეხარდებოდა, ისე როგორც თემურ ციკლაურს და ასე შემდეგ, საშინელი წელია და ნუ რამდენი ადამიანი დავკარგეთ, მაგრამ ერთია რომ უნდა ვიგლოვოთ, ერთია რომ მათსულს უნდა მოვეფეროთ, მაგრამ ბევრად უფრო დიდი მოვალეობა გვაკისრია და პასუხისგებლობა, რომ მათი დანატოვარი საქართველო ჩვენ შვილებსაც ისევე დაუტოვოთ, როგორც მათ გაეხარდებოდათ.
და რთულია და საპასუხისგებლობა რთულია რა თქმა უნდა და იცით მათ შეძლეს ეს მათ შეძლეს და ჩვენც უნდა შევძლოთ იმიტომ რომ საქართველო და ქართველობა ეს არის ვალდებულება კი არ არის უბრალოდ რომ რაღაცა ვალდებული ხარ შენ მოეფერო შენ ქვეყანას ვალდებული ხარ იზრუნო ვალდებული ხარ მოუარო გადასცე მისი ისტორია მომავალთაობებს რა თქმა უნდა ამიტომ კახი კავსაძეს მე ყოველთვის მოვიგონიებ მიჭირს კიდე ამ სიტყვის თქმა მაგრამ მოვიგონებ არა იმიტომ რომ რა თქმა უნდა უდიდესი მსახიობი იყო ერთეულები ასეთი რა თქმა უნდა მაგრამ იყო ყველაზე კარგი და საოცარი ქართველი რომლისგანაც შეგეძლო გესწავლა ქართველობა შეგეძლო გესწავლა კაცობა შეგეძლო გესწავლა ადამიანობა გესწავლა სიკეთის ღირებულება თუ რა არის სიკეთის კეთება და რატო უნდა აკეთოს სიკეთე ძალიან უყვარდა ბატონ კახის რო უყვებოდი ალექსანდრე ქართველიშვილს ეხლა მე ალექსანდრე ქართველიშვილის მთელი არქივი ჩამოვიტანე საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატებიდან და ნასა კიდე სხვა არის მანუ აი ალექსანდრე დიდი ქართველი ავია კონსტრუქტორი და აი საათობით კადრებიც კი მაქვს საათობით ვისხედით ხომ და უყვებოდი ბატონ კახის ალექსანდრე ქართველიშვილს გიშდება აი ისე უხაროდა აუ რა მაგარი ქართველი და ერთხელ მთხოვე არა ძალიან ბევრი აი გამოფენა მქონდა მოვიდა თავდაცვის სამინისტროში მქონდა პრეზენტაცია ალექსანდრე ქართველიშვილს მოვიდა აი ყველანაირად ვთილობდა ხარი დაეჭირა და სხვათა შორის არ მინდა დამავიწყდეს რა ქონდა კიდე ბატონ კახის ახალგაზრდა რეჟისორებს ძალიან ბევრი დამეთანხმება ჩემი კოლეგები რომ უთხოვიათ ბატონი კახისთვის რომ აი ფილმში მინდა ითამაშო და ძალიან ბევრი ფილმში უთამაშია სულად უსასყიდლოდ რომ ხელი შეეწყო ახალგაზრდა რეჟისორებს რომ გერჩი დადგომოდა და აი ეს იყო კახი კავსაძე რა ეს მეტყოლეს მის კარგ პიროვნებას რა თქმა უნდა იმიტომ რომ ის გძნობდა რომ ხა ახალგაზრდა რეჟისორია შეიძლება ნიჭიერი არა აქვს ეს ფული ხო კი შეეძლო კახი კავსაძე თქვა არ უნდა მომწე ფული ნეტა ისეთ ქვეყანაში ცხოვრობდეთ და ნეტა ისეთი ქვეყანა იყო სხვა რომ უნდა მისი აბა რა უნდა ქნა ფული მაგრამ მეორე მხარეც არის აი მისი აი ეს დადებითი მხარე და უსაზღვრო კეთილშობილება რომ ხედავდა ბავშ ფული არ აქვს მოდი ვითამაშე ამიტომ სწორედ დიადი ადამიანი თუ გააკეთებს და ყოველთვის მოუწოდებდა ქართულ საზოგადოებას რომ მაქსიმალურად მეტი სიკეთე გეკეთებინა და სიყვარულზე საუბრობდა რა თქმა უნდა რა თქმა უნდა იმიტომ მან იცოდა კახი მიცოდა და ყველა წვიანმა ადამიანმა და ნამდვილმა ადამიანმა იცის რომ კონფრონტაციით და შუღლით საქმე არ კეთდება. ნამდვილად. არ არსებობს ჩხუბით გაკეთებული საქმე, არ არსებობს ცუდით კარგს ვერ გააკეთებ. დღეს ბევრს ეშლება ეს რომ თუ ვინმეს ავნებს, თუ ვინმეს ჩაახშობს კარგ იდეა უნდა იყოს ქვეყანა. რატო ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. და მე სულ ვამბობ ხოლმე და ეხლაც გავიმეორებ, რომ საბოლოო ჯამში ერთ ქართველზე გამარჯვებული მეორე ქართველი ჩემთვის არის დამარცხებული საქართველო. ესეა. და აი ასე უნდა ვიცხოვროთ, იმიტომ რომ გონია რომ ეხლა ვიღაცას თუ რაღაცას კი ჯანსაღი კონკურენცია უნდა იყოს, ყველაფერი უნდა იყოს, უნდა ვიკამათოთ ისევ ქვეყნის საკეთილ დღეოთ და არა პირადული სიმის. რა თქმა უნდა. როდის და რა ვითარებაში გაიცანით ბატონი კახი რომ გაიხსენეთ? კეთყვით 2004 წელს დავწერე სცენარი სამწუხაროდ ვერ განვახორციელე ამერიკაში ვცხოვრობდი მაშინ და დავწერე სცენარი რაღაც მოხდა რამაც ჩემში გამოიწვია ეს რაღაც ასე ვთქვათ მუზა მოდი ესე ვთქვათ გააჩინა ამ სცენარის დაწერის და არ იცით რა რო წერდი მაშინ არ ვიცნობდი მაშინ როგორც ყველასთვის ჩემთვის კახი კავსაძე იყო ეგეთ და სულ აი რო წერდი ამ სცენარს მთავარი პერსონაჟი დავითი სულ ხედავდი კახი კავსაძეს. სულ. და მე მეგობარს ხოვე ამერიკიდან გამოვაგზავნე სცენარი და იქნებ მეთქი ბატონმა კახიმ ჩემი სცენარი წაიკითხოს. მართლა ესე იყო. და რამდენიმე დღეში ჩემი მეგობარი წერს რომ წაიკითხაო ძალიან მოეწონაო და შენთან უნდაო შეხვედრაო. და ნუ ხა ჩემ წარმოგიდგენთ ხა ეს ამხელა ბედნიერება იყო და მახსოვს მე მაშინ ფლორიდაში ვცხოვრობდი, გადავფრინდი ვაშინგტონში სპეციალურად, მაშინ ირაკლისთან იყო თავისულთან. შევხვდი იქ და მითხრა რომ თელი გზაო, თითფრინავში შენ სცენარს კითხულობდიო.
კარგიაო, კარგიაო. და ძალიან მოეწონა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ნებისმიერ შემოქმედებითი, როცა კახი კავსაძისნაირი ადამიანი შენ შემოქმედებაზე იყვის კარგიაო, ეს ამაზე დიდი პატივი რა. იყო შემთხვევები ვაშინგტონში არაერთხელ ქონია რაღაცა პატარა უამრავი საათობით ვისხეით ხოლმე და ვჯელობდით მის პერსონაჟზე, როგორ ხედავდა ის. შინ შემთხვევაში იყო, რომ მეუბნეოდა, არასოდეს არ დამავიწყდება ესეთი სცენა იყო, ახლა აქ იმის დრო არა, სცენარი მოყვე, მაგრამ ის თამაშობდა ყოფილ პროფესორ მოხუც ადამიანს, რომელსაც მეუღლე დაავადებული ყავდა, წაიყვანა სამკურნალოდ ამერიკაში, იგი გარდაეცვალა და ზრდიდა თავის ერთადერთ გოგოს და აი ეს გოგო ახალ თინეიჯერი არ მოვიდოდა სახლში, ეს ელოდებოდა ღამე და თვითონ ეს დავითი მუშაობს იმაზე, შენებლობაზე და ერთ დღეს დაღლილი ღამენათევით დავარდება, წაიქცევა მუშაობით და მენეჯერი ყავს ეგა და მექსიკელი ლანძღავს, თათხავს, შეურაცხყოფას აყენებს და მე მქონდა სცენარში ისე, რომ იმდენად დემამოსილი და იმდენად სხვანაირი ტიპია ეს, რომ დგება უბრალოდ გაუღიმებს ამ კაცს და მიდის და კახი გადაირია. როგორ კაცო? ასე როგორ წავიდე? ასე არ წავალო. მე ვთქარი, კი მე არა, მოიფიქრე რამე და მე ვთქარი, რომ მე მოიფიქრე და ვთქარი, რომ ის მეთქი, აი ესე ქეჩოში მოკიდებ მეთქი. აი ესე კედელზე ესე მია ნარცხებ და თვალებში ჩახედავ და თვალებით ეტყვის თუ რამ ხელა აი ეგ მომწონს. ეგ კარგია, კი. და აი სხვანაირი იყო მასთან მუშაობა, მასთან საუბარი და რაც ყველაზე მთავარია, კახი იყო ცარიელი ენერგია. ესე იგი, კაცი, რომელიც იქით გმუხტავდა, ვერ გაბედავდი კახისთან, რომ გეთქვა დავიღალეო, გადაირეოდა. რას ქვია დაიღალე? მიუხედავად იმისა, რომ თავადა ძალიან აქტიურად და ძალიან, ძალიან, ეს იყო, არ ვიცი, ეს იყო და სხვათა შორის მე კახი კავსაძე კიდე ერთ რაღაცა მინდა ვთქვა, მას რამდენიმე წლის წინ სიმსივნე დაუდგინდა და ზოგიერთ მექიმმა ისიც კი უთხარ, რომ რამდენიმე თვეში კი რა და მე არა არ შემიძლია არ აღვნიშნო ბატონი ბიძინა ივანიშვილის 8 წლი ამ შემთხვევაში, რომელმაც ძალიან დაეხმარა კახი კავსაძეს და დიდი მადლობა მას ამისთვის და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია, მაგრამ თავარი მაინც აქ, ვინც არ უნდა დახმარებოდა კახის, შინაგანად თვითონ კახი კავსაძე იყო ისეთი, რომ მან დაამარცხა ის ავადმყოფობა. მან დაამარცხა, იმიტომ რომ არ შეეპუა. ძალიან ბევრ ადამიანს ემართება, რომ ეტყვიან, რომ შენ აი ავადხარ, ცუდი პრობლემა გაქვს, წვება. ნეგატიურად არის განწყობილი. არა, კახი რას ამბობ, კაცო? ბასეინზე დადიოდა ყოველ დღე. და არ შეუცვლია არანაირად თავის ცხოვრებისთვის და იმიტომაც ფსიქოლოგიურ განწყობას უდიდესი მნიშვნელობა აქვს. ან კიდე ერთხელ გავიმეორებ, მაგალითი იყო ეს ყველა ადამიანისთვის. ეს იყო ადამიანი, რომელსაც იცით რა არის, ცხოვრება უყვარდა, იცოდა როგორ ეცხოვრა და რაც ყველაზე მთავარია, აი წეღა მთქი კაცობა მეთქი, ის ყო ადამიანი, რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი ქალი უყვარდა ცხოვრებაში და ეს მართლაც მე დარწმუნებული ვარ, მომავალში წიგნები დაიწერება და ფილმებს გადაიღებენ კახი კავსაძის და ბელა მირიანაშვილის სიყვარულს. მან სიცოცხლეშივე მოახერხა, რომ ქართულმა საზოგადოებამ დაინახა ყველას სწამს ნამდვილი სიყვარული, სწორედ იმ მაგალითზე, რა მაგალითიც ბატონმა კახიმ დაგვიტოვა, რომ სულ თავის მეორე ნახევარზე საუბრობდა და ამბობდა, რომ სიცოცხლეს შემდეგაც არ უღალატია ამ სიყვარულს. არა, მართლა ესე იყო და ყველა ვინც ახლა მაგას არ ჭირდება, მაგას მткиცება, ყველა ვიცით. რამ ხელა სიყვარული იყო და თუ რამდენიმე მაგალითი შეიძლება მოიყვანო ნამდვილი სიყვარულის, კახის და ბელას სიყვარული ალბათ ერთ-ერთი პირველი იქნება. ბატონო რამაზ, ერესიონთან და თქვენი კავშირი, როგორც ვიცით, მთელი ოჯახი დაკავშირებული ხართ ერესიონთან, როგორც თქვენ ასევე ბატონი კახიც იყო დაკავშირებული. მინდა რომ ამაზე უფრო დეტალურად ვისაუბროთ. მაყურებელმა არ იცის, ძალიან ხშირად საუბრობდა ბატონი კახი ამაზე, არაერთხელ მე ჩამიწერია მასთან ინტერვიუ და ვერც კი წარმოიდგენთ რამ ხელა კავშირი ქონდა. რატომ? ანსამბლი ერისიონი დღეს უკვე არის 125 წლის ანსამბლი, სხვა შორის წელს შეუსრულდა ანსამბლ ერისიონს, მე როგორც ვიცი, ხო? არა, შარშან. 125 წელი, უბრალოდ ვერ ვიზე იმეს პანდემიის გამო. 45 წელი კავსაძეები მართავდნენ ანსამბლს. ანუ დაწყებული ბატონი კახის ბაბუიდან სანდრო კავსაძე იყო ანსამბლის ხელმძღვანელი, შემდეგ იყო დათაშკა კავსაძე ბატონი კახის мама, რომელიც შემდეგ ომში გაიწვიეს, ტყვედ ჩავარდა და იქაც კი ანსამბლი გააკეთა. აი ესე მოყვება და მერე იყო ანზორ კავსაძე, ბოლო ანუ კავსაძეების ასე ვთქვათ, ესა. ჭიდრო კავშირი ქონდათ ერისთან და გამუდმებული. სულ მეუბნეოდა ხოლმე ბატონი კახი, რომ აი
ეჭვის თვალით უყურებ ყველა იმას, ვინც ახლოს მიდის ერისიონთან, იმდენად ახლოა ჩემთვის ანსამბლი ერისიონი. Ну, რა თქმა უნდა. ბატონო რამაზ, რამე მნიშვნელოვანი ეპიზოდს გაიხსენებთ თქვენი ურთიერთობიდან, სადაც განსხვავებული კახი კავსაძის სახე ჩანს და არის ის საზოგადოება. მაგრამ რამაზ, ზოგადად იციან ხოლმე, რა წუხებს თავის მეგობარს, რაზე განიცდის, რითი არის ბედნიერი, ან შეიძლება ანაღლებდეს მას. ესე განსაკუთრებულად სხვანაირი კახი, როგითხათ, როგორი იყო? როგორც ოჯახში, ან ახლოს წრეში. იცით რა არის, მე ხა ესე ახლოს ჩემი ძმა კაცი და რაღაც მაგას ვერც ვიკადრებ, როგორ ვიტყვი, ძალიან ახლოს ვიცნობდი და მე გეტყვით ესეთ ეპიზოდს 2006 წელი იყო თებერვალი, მე ბატონი კახი დავპატიჟე ფლორიდაში, ვაშინგტონში რო ვიყავი, უთხარი რომ ჩამოდით ფლორიდაში მე ჩვენთან თბილამენ. წავიდეთ კაცო, ხო და მახსოვს რომ ესე იგი, ნუ ირაკლის შვილს უთხარი რომ შენ ჩასვით ფიქრინავში და მე ფლორიდაში დავხვდები. ესეც იყო, დავხვდით იქ ემიგრაციას ორგანიზება გაუკეთე, ყველანაირად, ნუ გადავყევით თან ბატონ კახის და მახსოვს ჩემი ბიძაშვილი იქ ცხოვრობს, ძალიან ცნობილი პროდიუსერია, ნიკოლას ჯეის ფსევდონიმით არის. და ნუ ჩვენთვის ნუკრია და ნუკრისთან ყავდა სახლში, დიდი სახლი და ბასეინი ქონდა და თებერვალში ყველგან ცივა, განსაკუთრებით ნიუ-იორკში საშინელება ხდება თებერვალში, მაგრამ ფლორიდაში იყო სითბო 20 გრადუსი, 25 გრადუსი და გამოვიდა კაც ბატონი კახი, ეს ღვინის ჭიქა უჭირავს ხელში, ადახედა და ეს ის პერიოდია, რომ საქართველოში რუსეთმა უცებ ისე გაუფრთხილებლად გათიშა გაზი და წყალი და დენი, ნუ რაღაც საშინელება ხდება საქართველოში, ჩაბნელებულია თბილისი და კახი მეუბნება, ტელეფონი მინდაო, თბილისში უნდა დავრეკო. მე ხლავე მეუთხარი, მოუტანე ტელეფონი და არ ვიცით ახლა ვის ურეკავს. თან ანახლებს ყველაფერი რაც თავის ქვეყანაში. ხო, და მე მგონია რომ მაგიტო რეკავს ახლა. და ესეთი შეზლონგი იყო ძალიან ლამაზი, იქ ზის, ღვინოს ტრუპავს, ბასეინთან ზის, 20 გრადუსია თებერვალში. თურმე ურეკავს გივი ბერიკაშვილს. და სპეციალურად ჩართო ეს ხმა მაღალზე, რომ ჩვენც გავიგოთ. ხო და იქიდან აბა როგორ ახარო ესე უბნევა, აა ამერიკელს გაომარჯოს, გივი პასუხობს რა და ეხლა მომისმინეო კახი უბნევა, სადა ვარი ცი ბიჭო? ისა მზეა 20 გრადუსია, აგერ ღვინოს ტრუპავ და ბასეინთან ვზივარო. და იქიდან მაგიტო დამირეკე ხო, რომ შემახარბო ხო? აი ისე საყვარელი, აი არა დამავიწყდება ამათი საუბარი. მე ნუ ბატონმა გივი მოუყვა, კი, ანუ ეს იყო სამაგალითო მეგობრობა. დიახ, ბატონო რამაზ, როგორც სიყვარულის ნამდვილი მაგალითი, აი როგორც ბელას და მისი სიყვარული მეგობრობის ეტალონი იყო, თუნდაც ბატონი გივიზად თვითონ ხალხი. ეცით რა, ბატონმა კახი მიწოდა განსაკუთრებული მეგობრობა, ეხა მას მე პატარა ვარ მასთან შედარებით და მას ყავდა ძალიან დიდი და ძალიან ცნობილი მეგობრები და ყველა მოგიყვებათ რა საოცარი მეგობრობა იცოდა ბატონმა. და ამდენ გვერდ შეედგა ბატონი. და რა შეიძლება გივი ბერიკაშვილს ყველა დამეთანხმება, რომ გივი რო წავიდა იმ დღიდან შეიცვალა კახი კავსაძე. დასევდიან და იმ დღიდან შეიცვალა და აი სამწუხაროდ ძალიან მოწდა, ძალიან მოწდა, იმიტომ რომ გივის წასვით მას ფთა მოწდა. თითქოს სოციალი ფთა იყო როგორც ბელა და მეორე ფთა გივი და ახლობით ძალიან შეიცვალა და ძალიან ეთქი. როდი შედგა თქვენი ბოლო საუბარი, შეხვედრა თუ გაიხსენებთ? არ მახსოვს, იცით, ბოლოს ტელეფონზე ვესაუბრე, მკითხულობდი ხოლმე, ურეკავდი. არა ერთხელ სახში მივსულა და ძალიან ესეთი უყვარდა ყველაფრის მოყოლა. ეხა კახისთან სახში ვინც არის ნამყოფი, მთელი ეს თავარი მისაღები ოთახი სავსეა სულ სურათებია კედლებზე, არის სულ სურათები ოჯახის, მისი პროფესიის, არის ყველაფერი და აი ოღონდ გეკითხა ნებისმიერ სურათზე, ან რაიმე ნივთზე, ისეთი გულით მოგიყვებოდა, ისტორიას მოაყოლებდა, ყველა უყვარდა, ურთიერთობა უყვარდა, ძალიან უყვარდა ურთიერთობა, უყვარდა მეგობრები, უყვარდა სტუმრები, არ ნუ სიცოცხლით სავსე კაცი იყო რა. ნამდვილად დაგეთანხმებით მეც, ენერგიული და ნიჭიერი, კიდევ ერთხელ განმეორდები. როგორ ფიქრობთ, იმ დანაკლისის შემდეგ, რაც ბოლო წლის და არამარტო ბოლო წლების განმავლობაში, თუნდაც ბატონი კახის გივი და ასე შემდეგ სხვა მსახიობების დანაკარგის შემდეგ, შეძლებს ქართული კინო ან თეატრი ახალი სისხლით, ახალი ძალები და ნიჭი შეივსოს, რომ აი მსგავსი ბუმბერაზი მსახიობები ყავდეს? დარწმუნებული ვარ ყველაფერი რიგზე იქნება, იმიტომ რომ კახი კავსაძე, გივი ბერიკაშვილი რომ მივიდნენ თეატრში და კინოში, მაშინ
მაშინაც იყვნენ დიდი ბუმბერაზები დახვდათ მათ, ხო? ხო, იქ ვასაძე იყო, ხო, რავა იყო, ესენი დახვდა. ალბათ მაშინაც ჩდებოდა კითხვა, ხო? აი ვასაძე რო წავიდა, ხო, რავა რო წავიდა, ან ჯაფარიძე რო წავიდა, ვინ შეცვლის ამათ, მაგრამ შეცვალეს. ნიჭიერი ხალხი ვართ, იცით? არასდროს უნდა ვთქვათ, რომ არ განმეორდება. რა თქმა უნდა, კახი კავსაძე არ განმეორდება. როგორ შეიძლება კახი განმეორდეს, ხო? მაგრამ ღმერთმა დაიფაროს ჩვენი ქვეყანა, რომ მათი მომავალი თაობა მათსავე ნიჭიერი არ იყოს და უფრო მეტი არ შექმნან. პირიქით, ვინმეს რო ეთქვა კახისთვის, რომ თქვენს მერი აღარ მოგაგიჟდებოდა, იმიტომ რომ გიჟდებოდა ახალ თაობაზე. ხო, არა, რა თქმა უნდა, ეს განვითარება, ეს არის წინსვლა, ეს არის, რომ უნდა ვისწავლოთ კახი კავსაძისგან, უნდა ვისწავლოთ ეროსი მანჯგალიძეს, უნდა ვისწავლოთ ანზორ ერქომაიშვილისგან და უკეთესი თაობა უნდა მოვიდეს. ის ურჩევნია მამულსაო, ეს ქართველის დაწერილია. თუნდაც ქართული საზოგადოება ამას ხედავდა კახი კავსაძეში, რომ ის ყოველთვის რადგან გვასწავლიდა, ძალიან ბევრი ადამიანი სწავლობს მისგან დღემდე. თუნდაც იმ სიყვარულის მაგალითს იღებს მისგან, მეგობრობის, ურთიერთობის და ნამდვილად შეიძლება ჩავთვალოთ, რომ გვასწავლიდა და ესე ვთქვათ, წარსულში მეც მიჭირს ამ მისი მოხსენები. იცით რა არის? ძალიან მტკივნეული პერიოდია და ეს ალბათ ისტორიაში შევა, აი ეს ეპოქა და აი ეს რამდენიმე თვე მართლაც, აი როგორც ძალიან დიდი ტკივილი ქართული ხალხისთვის და საქართველოს, მაგრამ ხელოვნების დანაკარგი. რა თქმა უნდა, არა მარტო ხელოვნების, ეს ხალხი მარტო ხელოვანი არ იყო. მაგრამ მე ყოველთვის ახალ თაობას ურჩევ ხოლმე, რომ აი სანამ გაქვს შანსი, არ არის აუცილებელი იყოს კახი კავსაძე. ყველა მოხუცი ბრძენია. ყველა მოხუცისგან რაღაც შეგვიძლია ვისწავლოთ და მოვეფეროთ, ხო? აი, ხშირად არის ხოლმე, ხო, რომ აი გავიგებთ ვიღაცა გარდაიცვალა და აჭარელდება Facebook-ი მისი ფოტოებით, მაგრამ მანამდე ერთი თვითადრე რატო არისო ეს? დღეს, ხო, აი სულ ამ ეს გვაქვს ყველას, ხო? ეს ყველას გვაქვს, აი ერთ-ერთი გადა შვილიშვილებს მიმართავ, შვილებს მიმართავ. გადაიღეთ ბაბუები, ბებიები გადაიღეთ. მოაყოლეთ რაღაც, მერწმუნეთ, სასწაული იქნება. ეხლა მე არაერთხელ, მე მაქვს ძალიან დიდი არქივი, ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანის, ხო? და ვინახავ ამას რუდუნებით და გამინდა რომ გადავცემ მომავალ თაობებს, ხო? ვერ წარმოიდგენთ რამხელა სიმდიდრეა, თუნდაც ერთი უბრალო სოფელში ერთ-ერთი პაპა რო დასვათ და მოაყოლოთ მისი ცხოვრება. არიცით ძალიან კარგი და საინტერესო ცხოვრება აქვს გამო. ნებისმიერ ადამიანს აქვს საინტერესო ცხოვრება, განსაკუთრებით ცხოვრების ბოლოს ის ყובה საოცრებებს, რომლისგანაც ბევრი რამ შეიძლება ვისწავლოთ. დღევანდელი ვითარებისგან გამომდინარე, მინდა შევეხო ამ კინო გადაღებებს, როგორც რეჟისორს ესე გეკითხებით, როგორ შეაჩერა პანდემიამ თქვენ საქმიანობაზე, როგორ იმოქმედა? პანდემიამ სოფლიო შეაჩერა. აქ კინოზე არ არის ლაპარაკი, ყველაფერი შეაჩერა, აგერ კიდეც ნახეთ სრულიად არაორდინალური ოსკარების დაჯილდოვება ლოს-ანჯელესის მატარებლების სადგურზე, ისტორიაში ყველაზე დაბალი რეიტინგი ჰქონდა. პანდემიამ, იცით რა ქნა, პანდემიამ შეაჩერა და იცით, მოდი ესე ვთქვა, დააპაუზა მსოფლიო და მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რომ ერთია რომ იწუწუნო, რომ აი პანდემიამ ეს გვიქნა და გვამხოთ, ან მეორეა გამოიყენო ეს მდგომარეობა და რაღაცა შეცვალო, რაღაცა ისწავლო. ძალიან ბევრ ადამიანს უთქვია ჩემთვის და მათ შორის მეც იგივეს ვიტყვი, რომ აი განსაკუთრებით ჩარშა სახში რო ვისხედით, ნუ უნდა ძდარეკავთ, ეს საჭირო იყო ასე, ხო? იცით რამდენი ახალი რამ ვისწავლე? ახალი პროგრამა ვისწავლე, მე რაღაცა პატარა სტუდიას ავით გავაკეთე ჩემ ოთახში და რაღაცა საინტერესო გადაცემებს ვაკეთებდი. ანუ იდეები გაჩნდა. რეალურად გვაქვს ორი არჩევანი, ერთი რომ ვთქვათ, ნუ აი პანდემია დავიღუპეთ მორჩა, ან მეორე ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვნახოთ გამოსავალი, შევქმნათ რაღაც ახალი, ვისწავლოთ რაღაც ახალი. ძალიან ბევრგან ხდება ესე. რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე პანდემიამ ბევრი რამ გვასწავლა, თელ მსოფლიოს ძალიან ბევრი რამ გვასწავლა. გვასწავლა ის, რომ ის თავისუფლება რაც ჰქონდა, რო არ ვაფასებდი თურმე როგორი კარგი ყოფილა და ეხლა უკვე გადაფასება ხდება, უკვე ხალხი ფიქრობს და უკვე სხვანაირად უყურებს. შარშან მახსოვს, რომ 3 თუ 4 თვით სოფლიოში რო გაჩერდა, მთელი სოფლიო გაჩერდა, ჰაერი საოცრად გაიწმინდა და ოზონის სფერო ისევ შეივსო. ამიტომ მოდით, იცით რა, მე სულ ვამბობ ხოლმე, რომ ყველაფერში ვეძებოთ პოზიტივი. რა თქმა უნდა, საშინელებაა პანდემია და
გარდაუვალია, ჩვენგან არ არის დამოკიდებული და ყველაფერი საბედნიეროდ ისეთ ეპოქაში ვცხოვრობთ, რომ ტექნოლოგიები ისე განვითარდა, რომ ვაქცინა არის და სამწუხარო დაგერ ბევრი ადამიანი დაუკარგეთ, ვერ მოესწრო, მაგრამ გავაკეთოთ ისე, რომ გამოვიყენოთ ეს მდგომარეობა, რომ მომავალი იყოს უკეთესი. და იმას ვერავინ ვერ იტყვის, რომ მერე აღარ იქნება პანდემია, ყოველ იქნება, მაგრამ გამოვიყენოთ და უფრო მეტად მოემზადოთ და მეტი ეს გადავცეთ მომავალთაობებს, ცოდნა, რომ უფრო კარგად მოემზადოთ, უფრო კარგად შეაფერეთ. ყველაფერში დადებითი ვეძებოთ, იმიტომ რომ ეხება დედამიწაზე, ისაუბრეთ, რომ ძალიან ისე აღიდგინა ძალები, იმიტომ ყველას დედამიწაზე სჭირდება ენერგიის და ძალების აღდგენა, თუნდაც ის რომ ჰაერი გაიწმინდა როგორც თქვენ თვით. ანუ ყველაფერში პოზიტივის ზევნა აუცილებლად სწორი ქცევა. დედამიწა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ესეც არის რა. ადამიანი ვერ ათო იცნობიერებს ზოგი თავის სახლს ულის, ზოგი ქვეყანას ულის, ჩვენ ნაკლებად ქართველები ქვეყანას დაღარულით, მაგრამ და იმედია ვისწავლით, მაგრამ ვერ ხვდება ხალხი, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია დედამიწის მოვლა. იმიტომ დედამიწას რამე რომ დაემართოს, მე გინდა ქართველი იყავი, გინდა რუსი, გინდა ამერიკელი და გინდა რაც გინდა ის იყავი, ხო? თუ პლანეტას პრობლემა აქვს, ყველას პრობლემა აქვს, მორჩა, ეს არის აქსიომა. მინდა კიდევ ერთი კითხვა დაგისა თქვენ საქმიანობასთან დაკავშირებით. თქვენი კარიერული გზას რაც აქამდე გამოიარეთ როგორც რეჟისორი, რამდენად რთული იყო ეს განვლილი გზა, რამდენად მრავალფეროვანი სათავგადასავლო, მინდა რა თქვენზეც მესაუბროთ. რთული, იცით რა, ნებისმიერ ადამიანს აქვს ისეთი ცხოვრება, როგორიც თვითონ სურს. ეხლა არის ხოლმე რომ არ მიმართლებს, არის რომ ბედი არ მაქვს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში რო დაждდე, შენ თავთან რო დაждდე, აი სარკესთან რო დაждდე და შენ თავს ესაუბრო, ხო? და რო განიხილო გუშინ რა მოგივიდა გუში რა და რატო ხარ ესე და აღმოაჩენ რომ ყველაფერი შენ და ის არის რა. კი, რა თქმა უნდა. გარე ფაქტორები, მაგრამ საბოლოო ჯამში იქ სადაც ხარ, ხარ იმიტომ რომ სადღაც თუ არ მოგწონს, სადღაც შეცდომა დაუშვი, რაღაცა არ გააკეთე. აქედან გამომდინარე, მეც აი მქონდა ეგ მომენტი, რომ აი ამის ბრალი, მაგრამ როგორც კი მიხვალ იმ დონემდე, რომ აი ოკეი, რაღაცის ბრალია, გარემოს ბრალია, მაგრამ შენ ხარ ადამიანი. მოძებნე გამოსავალი და გააკეთე სხვანაირად. ცადე, არ გაჩერდე. ხო, იყავი კალმახი, რომელიც დინების წინააღმდეგ მიდის. ხო, ნუ გაყვები ამ დინებას და თუ მიყვები იმ დინებას, ხო? და ყველაფერი ისეა, როგორც იმ დინებაშია, ყველასთვის მაშინ ნუ ხარ უკმაყოფილო. სულ ვამბობ ხოლმე, ბავშვობაში პატარა რო ვიყავი, ვამბობდი ხოლმე, რომ ამერიკაში უნდა წავიდე და ნასაში, კომუნისტების დროს და ყველა დამცინოდა. რა ნასაში შვილო წადი, რაღაცა ისწავლე. წავედი ნასაში. წავედი და დღეს ახლა დამცინიან კიდე ჩემ მეგობრები, ისე ხარ ნასაში, ჩუსტები გაქვს იქო. იცით რატო? იმიტომ რომ მე ზუსტად ვიცოდი რა მინდოდა. ვიღაცისთვის შეიძლება დღეს ძვირად ღირებული მანქანა იყოს. თუ შენთვის ეგ არის, იმუშავე იმ მანქანისთვის. შენც ეგ არასდროს არ ყოფილა, შენთვის ناسა იყო და სხვა რამე. მაგრამ რაც გინდა, შეიძლება დღეს არ გქონდეს. მაგრამ დღევანდელი კვერცხით ნუ ვიცხოვრებთ, ეს არის ყველაზე დიდი შეცდომა, რაც შეიძლება ქართველებმა ბავშვებს ვასწავლოთ და ჩვენ ბავშვობაში იყო ხოლმე. დღევანდელი კვერცხი გერჩივნოს ხვალინდელ ქათამს. უდიდესი სისულელია და აბსურდია. იმიტომ რომ ხვალინდელი ქათამისთვის უნდა ვიმუშაოთ. ის კვერცხი შეიძლება ლაყი აღმოჩეს და სკონდეს მე. ამაში სწორთალი ხარ. მინდა წარმატებები გისურვოთ. ბატონო რამაზ და მადლობა სკითხით, რომ დღეს ჩვენთან ერთად იყავით. მადლობა თქვენ. და რას თავარია ჯანმრთელ, კარგ და ბედნიერ ქვეყანაში ცხოვრებას. აი ხა.